Rashid Gigi Ulova ბრალდებულია კითხვის ნიშნები არ არსებობს ამის შესახებ ირაკლის სესიაში უმა განაცხადა პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის თქმით უნდა დადგეს არა მხოლოდ გიგი უგულავას არამედ ნაციონალური მოძრაობის პასუხისმგებლობის საკითხი. სესიაშვილი მიიჩნევს რომ საარჩევნო ნაციონალურმა მოძრაობამ სახელისუფლება მათ შორის დედაქალაქის მერის რესურსი გამოიყენა. Kadrebi radıgıs, rodesat muhta imediz darbe vardır. Rugur ganvitarda şemgum prosesi bi padargat şüli sad ojahis sinamde. Eser is pakte bi dat dev zeda pirse. Ama standak avşire bit. Sulan çirde ba udan aşolu bis prezumsiya vaxeno. Da me metsaz getuet. Me ak xeda varam xodgi ulavas dan aşaus. Anam et xeda nacionalri modra ubis dan aşaus.